დღეს სამშაბათი არის და ძალიან სიმბოლური არის, რომ გიორგი კეკელიძის ლიტერატურულ რუბრიკაში სწორედ რომ გურამ მოდიშარი არის ჩვენი სტუმარი. გიორგი, დილამშვიდობის, ბატონო გურამ, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მეგობრებო, მივესალმებით ჩემს მაყურებელს. მე ის თაობა ვარ, რომელსაც აფხაზეთი მხოლოდ ფოტოებით და ვიდეო კადრებით უნახავს. ამ ძიმე კადრების შემდეგ ბუნებრივია ჩემი ემოციური მეხსიერება განსაკუთრებულ მიმართებას გულისხმობს, თუმცა ბუნებრივია თითოეულ ჩვენგანს, განსაკუთრებით ახალ თაობას, ძალიან ხშირად გჭირდება ხოლმე შეხსენება, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა დაუბრუნდეთ. და დაუბრუნდეთ ერთმანეთს აფხაზეთისთვის. მთავარი მხოლოდ მიწა არ არის, მთავარი ადამიანები ვართ. და სწორედ აი ამას გვახსენებს ჩემი სტუმარი, შესანიშნავი მწერალი, ქართული ლიტერატურის კლასიკოსი, ბატონი გურა მოდიშარია, ადამიანი, რომელმაც გამოიარა დევნილთა უღელტეხილი და საკუთარ წიგნს სწორედ ასე უწოდა კიდეც. მოგესალმებით, ბატონო გურა, დღეს სოხუმის დაცემის დღე, ერთ-ერთი უმძიმესი დღე ჩვენს ისტორიაში. ბუნებრივია, რომ ეს ტრაგიკული თარიღი თქვენს შემოქმედებაში და საკუთრივ ცხოვრებაში განსაკუთრებით აისახა. საინტერესო არის ის უმძიმესი ისტორიები, რომელიც თქვენში დაილექა, გახსენებთ თუ არა თავს და დღეს რას გაიხსენებთ? ხო, რა თქმა უნდა, ეს მართლა ისეთი დღე არის, რომ როდესაც ომი დაიწყო, ფიქრობდით, რომ ეს არ დაიწყებოდა, მაგრამ დაიწყო. მე ისე განვითარდა, რომ ფიქრობდით, რომ ერთი კვირა, ორი კვირა გააჩერებენ, ამასთან რა იქნება და როდესაც უკვე უღელტეხილზე აღმოჩნდით, ეს უკვე ამას საერთოდ ყველაზე საშინელ სიზმარში არავის არ დაესიზმრებოდა ეგ და გიორგი, მე ასე მეგონა, რომ ბიბლიის ფურცლებზე მოხდი, სადაც აი არის ისეთი დევნა, სადაც ხალხი პატარებიანად, მოხუცებიანად, მეზუზური ბავშვები, რომელსაც გზადაგზა დედები კვებავენ, ცალფეხა ბიჭი მახსოვს ნაომარი, რომელსაც ამპუტაცია გაუკეთეს და ორი ყავარჯინით გადადიოდა და ჩემწინ მიდიოდა ტალახიანი, მაშინ მივდიოდით ჩვენ დაღმა აღმართებზე და ეს მისი ყავარჯინის რაღაც მრგვალი ნაკვალევი დამღასავით მიმყვებოდა წინ, თითქოს ვიღაც ამბობდა, ეს საქმე მე ვქენი, ეს მე ვარ, რომი ვარ და აი ესე მიდიოდა და ეგ ბიჭი და მე პატარა ბავშვები, მე ნუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დავწერემ ჩემ დევნილთა უღელტეხილში, მაგრამ მახსენდება ისევ და ისეთი საშინელი სიტუაცია იყო, რომ ზოგიერთი საერთოდ იქ ბევრი ითხოვდა ძალაუნებურად ახალ თანაგზნობას, ეს თვალებში ეტყობოდა. მე ამდენი სასოწარკვეთილი მზერა არ მინახავდა ღმერთმა, ნუ მანახა მთელ ჩემ ცხოვრება ისე დავამთავრო ნეტავ. და იყო ერთი მომენტი, როდესაც ჩვენ მივდივართ უკვე ღამეა და ის რო არის სამხედრო მანქანა ბეტერი, დიდი ბორბლები აქვს ისეთ რეზინის და თითქმის უხმაუროდ გადის გვერდი და ჩერდება, გაჩერდა, იმიტომ რომ ძალიან ვიწრო გზაა და შეიძლება გადავარდეს და ნუ დააგვირდა მაგრამ ხალხი შეხედან, ადამიანები შეხედან და არის შეხვეული ვიღაც, ნუ მიცვალებული ჩანს და თოკით მიბნული და აი სულ ახლოს დგავა და ამ პეტერთან და იქ ბიჭი არის ახალგაზრდა და დამინახა, მე არა არ ციცნობდით მას და ორივე ხელი დამადო ხარზე და ტირის და ხმამაღლა ტიროდა. ესო ჩემი ცოლი არისო, ურალით გადმოვდიოდითო, სამხიდიანი მანქანაა ურალი და გადავარდე ურალიო, ზოგი დაიღუპა, ზოგი ნუ დასახიჩდა, დაიმტურა და მივასვენებოდა, სადავარო, სად მოხდიო, მეკითხებოდა ეს და არ ჩერდება. ანუ ეს იყო მისთვის აი რეალური არ იყო ის სიტუაცია. ეს იყო საშინელებათა ფილმშიც ვერ ნახავდი ამასთან, თოვლითან, ღამეთან. სოხუმი იმ დღეს იყო მზით განათებული 27 სექტემბერს და ეს ხალხი ამოვიდა ძალიან შილიფად ჩაცმული და ესე მოდიოდნენ და რა ვიცი, ძალიან ბევრი რამ, აი რამდენი დავასაფლავეთ ხო, გზადაგზა მოვდიოდით და რამდენიმე ვერ იპოვნა თავისი მიცვალებული, საშა ჯიქი, ალექსანდრე ჯიქია, უბრალოდ კაცი იყო და მის ქალიშვილი ასევე გარდაიცვალა მან და დაასაფლავეს. და რომ დაასაფლავეს, მე როცა მობრუნდნენ საძებნელად, ვერ იპოვეს სად იყო, ადგილებს ვერ ცნობდა ხალხი, იმ ადგილებს იყო ხან ღამით მოდიოდა ზოგი, ხან წვიმაში, ხან თოვლში. თვითონ საშინელებათა ფილმის სცენარი. ხო, რაღაც აქ ახლა მე ბევრი მინახავს ხო ისეთ ფილმი და გვინახავს ჩვენ ყველას, რომ ომი ჯარი ჯარს რომ ებრძვის და მერე რომ დაიხევს ერთი ნაწილი და აი ეს არის ხშირად ჰოლივუდი იღებს ხშირად ასეთ ფილმებს, მაგრამ ეს რომ დედაბუდიანად გადადის ხალხი,
და აი ასეთი რამ მე იშვიათად მინახავს და ამ ფილმებზე რადგან ვახსენეთ ფილმი გიორგი ოვაშვილი და გადაიღო მეკითხა ხო იღებს თქვენ დევნილთა უღელტეხილს კი სცენარი გვაქვს ყველაფერი და დევნილთა უღელტეხილის მიხედვით მე მგონი საინტერესო ფილმი იქნება მაგრამ აი დაფინანსებასთან დაკავშირებით ხან პანდემიამში ეგვიშალა ხელი თან მასიური სცენებიას საჭირო თან საინტერესო უღელტეხილის ერთი ვნახეთ რომელიც ძალიან გავს ეს არის საირმე აბასტუმანი ხო და ძალიან გვინდა რომ ეს უახლესი ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი ისეთი ფურცელია, სასტიკი ფურცელია და ამბები რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ნახე, აი ცოლქმარი მიდიოდა ჩემ წინ, ცოლი დაეცა, მეფიქრე დაიღალა ალპურ ზონაში ვართ, ხემანდარ არის, მარტო ბალახია და მე ვფიქრე ალბათ სუდად გახდა და ვასულიერებ და ექიმი კაც ყოფილა ერთი მოვიდა გასინჯა, ნუ გარდაცვლილი არისო პულსი არ უცემს, ამას ქმარი უყურებდა ფეხზე, იდგა ეს კაცი. ხო, წაიქცა ეს, მე ვფიქრე, ასე ვიფიქრეთ, რომ ცუდად გახდა. ხო, და აღმოჩნდა, რომ არა, ესე ჩიტებივით დაიხოცნენ და მე ესეთი იმდენი სიკვდილი ნახე, გზა და გზაა ეს. მე ვერ ვახერხებდით კიდევ ისეთი ადგილები იყო, კუტოვანი, რომ დაგვესაფლაებინა, შეუძლებელი იყო. უკვე ძალაც არ ქონდა და ზოგს მე ეს მოვიფიქრეთ რაღაც, რომ აი ქალზე ან მუყაოზე ან რასაც ვიპოვიდით სახელ და გვარს დავაწერდით ნაცნობი თუ გადიოდა ან ერთად თუ იყო მიცვალებული ვინმესთან ერთად და ხელზე შევაბამდით და მახსენდებოდა ის რომ დედა ჩემი ინახავდა დიდხანს სამშობლო სახლიდან რომ გამოყავდათ ბავშვები ჩემი და ჩემი ძმის იმას ხელზე რო ქონდა სახელ და გვარი და რაღაც ნომერი გვეწერა და ისინი უბრუნდებოდნენ აქეთ კი არ მოდიოდნენ სამშობლო სახლი ისინი უბრუნდებოდნენ მარადისობას მიდიოდნენ უკვე იქით რომ ვინმეს არ შეშლოდა და სხვა რგონებოდა ანუ მე მოვდივარ ესა და ეს ადამიანი. ციგში აღნიშნავთ, რომ ჩემი ცხოვრების ერთ-ერთ უსაშინლეს პერიოდში უსიტყვო მონოლოგები და საკუთარ თავთან დიალოგი, ირონია და ხუმრობა გახლდათ ჩემი თანამგზავრიო. ბუნებრივია, ადამიანი ასეთ ძლებს და ასეთ ბრუნდება ცხოვრებაში, მიუხედავად დიდი ტრაგედიებისა, მაგრამ არსებობს მომენტები, რომლის გახსენება ძალიან რთულია. მეხსიერება გარკვეულწილად გამოტოვების ხელოვნებაც არის თავისი არსით, იმბრალო მიზეზის გამო, რომ ადამიანს სიცოცხლე სწურია. საინტერესო არის ის მომენტები, რომელიც თქვენ ვერ აღწერეთ თავისი სიმძაფრის გამო და თქვენმა მეხსიერებამ დაუმალა შეიძლება ფურცელს კიდეც. ხო, რაღაც ისეთი იყო ჩემო გიორგი, რომ აი როდესაც მე კითხულობენ რამდენიმე ლიტერატურმა კრიტიკოსმა დაწერა, რომ გურამი ცდილობს, რომ რაღაც დაინდოს მკითხველიო, ყველაზე ძიმე რამეზე ცდილობ, რომ ისე ძალიან სწრაფად გადავიდე მანდ, რომ მართლა ძნელია. დღესაც ძალიან ძიმე დილა, ხო, ეხა ვინ ჩვენ გვიყურებს, ხო, არა ის სულ იმ დროში გადასახლდება ხოლმე და არის ესეთი მომენტები ძალიან ძიმე, რომელსაც მოსაყოლათაც ვერ მოუყვები, ვერ მოუყვები არის მანდ. მაგრამ მე ნელ-ნელა ზოგიერთი ამოტივტივდა რომანში შევიდა, ზოგი მეორე რომანში შევიდა, რომ სოხუმში დაბრუნებაში. სოხუმში დაბრუნებაში თავდაპირველად მე იყო შავი ზღვის ოკეანეშიც და მე კიდევ ერთი ორი რომანი სადაც. რახან სოხუმი ვახსენეთ? მე ვიცი რომ თქვენ კონტაქტები შენარჩუნებული გაქვს, ჩვენ თვითონ მივიღია მონაწილეობა რაღაც ტიპის შეხვედრებში, რომელიც გულისხმობდა ჩვენს აფხაზ კოლეგებთან კონტაქტს. საინტერესო არის სოხუმში თუ კითხულობენ თქვენს წიგნებს, რას წერენ, თქვენ ხშირად დადიოდით, ახლაც დადიხართ, რას გიზიარებენ აწარმოებებთან დაკავშირებით და არა მარტო. ხო, ესე იგი პირველად როდესაც შევხვდი ამ სახალხო დიპლომატიის ეგიდით, მოხდა ისე რომ ქალბატონები ჩამორძანდნენ თბილისში და მათ შორის იყვნენ ჩემი მეგობრები, მე ჟურნალისტი ვიყავი, ხა რადიოში მუშაობდი, ხან გაზეთში, ხო და იყო ერთი ძალიან კარგი ქალბატონი ჩემი თაობის, ხო ძალიან ლამაზი გოგო, აფხაზი გოგო და ხო და წამოვიდა და გადამეხვია და ტირის, ხო და მეუბნება რომ მე წავიკითხე დევნილთა უღელტეხილი, ეს რა გზა გაგივლია? ჩვენ ეს არ ვიცოდი, ჩვენ გავიგეთ მხოლოდ აი შენი წიგნის მიხედვით და მოკლედ აი ამბებზე მესაუბრება და მე მეუბნება ჩემი ძმა ხო გახსოვს ბესლანი, ხო და აი ომში დაიღუპა, იბრძოდა ის და დაიღუპა, ანუ თავის გასაჭირზე მე მითხრა მან
და ძალიან ბევრმა წაიკითხა ეხლაც კარგად იციან დენონ თავღალტეხილი მეორე სოხუმში დაბრუნება პრეზიდენტის კატა რომანის ხალხ შორის და კიდევ სპექტაკლის ზღვა რომელიც შორია რომელიც დადგა დიდმა მაესტრომ ბატონმა თემურ ჩხეიძემ აი ეს რა ჩამოთვალი კარგად იციან და ხანდახან აი რაღაც 3 წელიწადში 4 წელიწადში მიწევს ხოლმე ჩასვლა და როდესაც მეკითხებიან შენ როგორ ჩადიხარ რატო ჩადიხარ ესე იგი გიორგი შენც ნახე ის ხალხი ვისაც ვესაუბრეთ იქ არიან კარგი მწერლები რომელმაც აღწერეს თავიანთი ტკივილი ანუ როდესაც დრო გადის უკვე ფიქრობ ისიც დაჭრილია მეც დაჭრილია დრო გავიდა ეხა როგორ არის მანს დაიფინა ეს ბალახი თავი ჭრილობაზე მოირჩინა თავი თუ ისევ ესე აფორიაკებული იმიტომ რომ ჩვენი მომავალი მაინც მაინც არის რომ ერთმანეთისგან რაღაც გზა უნდა მოვძებნოთ. მე პოლიტიკოსი არა ვარ, მაგრამ ის რაც დაგლიჯა ომმა დაწყვიტა ადამიანთა კონტაქტები და ურთიერთობები, ამის შემდეგ დაიწყო ომჯერ ადამიანმა გამარჯობა მიუტოვა ეს ერთმანეთს და აი ეს უნდა აღსდგეს და მე უკვე თვითონ ადამიანები გადაწყვეტენ პოლიტიკური ფორმულა როგორ რანაირად იცხოვრონ, თუმცა მე მჯერა ერთი რამ რომ სადღაც დროსა და სივრცეში არსებობს წერტილი რომელიც აფხაზსაც აწყობს და ქართველსაც აწყობს. ოღონდ ჯერ ვერ მივაკვლიეთ, ჯერ ვერ მივედით. ეს ფორმულის რაღაც ნახევარი ჩვენთან არის და მეორე აი სწორად აღნიშნე შენ რომ ტერიტორია და კვადრატების დაბრუნება კი არა ადამიანების დაბრუნება. დაბრუნება ამ თავარი და მე ყველაფერი დაბრუნება. მიუხედავად ამ საშინელი ომისა და ამ საშინელი ამბებისა ჩვენ ვერ გავაქცევით ერთმანეთს ეს გამორიცხულება. ბანგურა მიუხედავად იმისა რომ ემოციური თვალსაზრისით მეხსიერება მძაფრია ახალ თაობას გარკვეულ წილად უჭირს იდენტიფიცირება აფხაზეთისა საქართველოსთან იმბრალო მიზეზის გამო რომ მათ არასდროს არ უნახავთ აფხაზეთი იმბრალო მიზეზის გამო რომ თვითონ აი გამოკითხებს როდესაც ატარებენ რა არის პირველი პრობლემა ტერიტორიული მთლიანობამ ძალიან დაბლა ჩამოიწია და შესაბამისად მეხუთე მეექვსე რანგის პრობლემა შეიძლება შემოგხვდეს სიტყვა აფხაზეთი გაცილებით ნაკლებად გვესმის ხოლმე. გარდა თქვენი წიგნებისა, რომელიც არის ერთგვარი შეხსენება ამ შემთხვევაში აი ამ ტკივილის და ისტორიული მეხსიერების, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ უბრალო ადამიანებმა იმისთვის, რომ ეს განცდა არ დაიფერფლოს, რომ აფხაზეთი საქართველოა, რომ აფხაზები და ქართველები ერთად უნდა ცხოვრობდნენ. ხო, ალბათ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაგალითი ეს არის ებრაელები მთელი ისტორია 26 საუკუნე თავიანთ მიწას ვერც დაუბრუნდნენ და არც იყვნენ ვერც ახერხებდნენ ერთიანობას. ხო და მათი ლოცვა იყო ყოველდღე რომ იერუსალიმ სასას მიეკროს ენა ჩემი მე შენ თუ დაგივიწყე. არ უნდა დავიწყოთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ დავიწყებით ჩვენ არა მარტო კარგავთ ამ ურთიერთობებს, არამედ იმასაც ძალას უკარგავთ იმ აფხაზებსაც, იმიტომ რომ ჩვენ გენეტიკური მახსოვრობა ერთად ცხოვრების დიდია ჩვენში და მე მიმაჩნია რომ ისიც ცოდვა და ჩვენც ცოდვა ვართ და ამიტომ ხშირად უნდა არა მარტო ვილაპარაკოთ, კეთილი საქმეები ვაკეთოთ. ხანდახან ჩუმი წნარად გაკეთებული კეთილი საქმე ბევრად უფრო მეც ნიშნავს ვიდრე თქვა და ასჯერ რომ ვილაპარაკო მე. ისინი გვაკვირდებია. ისინი გვაკვირდებიან რა თქმა უნდა. ნახა მითუმეტეს როდესაც ბოლო მომენტები, ბოლო პერიოდი თქვენც როგორ ხედავთ თელ მსოფლიო ხედავს ამას რუსეთის ქმედებებს უკრაინაში და ბევრი რამ ჩნდება. და შესამჩნევ დასუსტებასაც. კი, და დასუსტებასაც რა თქმა უნდა და რაღაც დიდ გზაჯვარედინს უახლოვდება მარტო ჩვენ არა, აი გლობალური ასე იგი პოლიტიკა უკვე გადის ამ გზაჯვარედინზე რომ რაღაც დიდი რა უნდა შეიცვალოს ჩვენ ცხოვრებაში. ამისათვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ და აფხაზები, ჩვენ და ოსები რომ იქ ის მოსაუბრე ხალხი ერთმანეთთან ერთჩვენიერ დღეს ძალიან დაგჭირდება რომ მათ ილაპარაკონ ერთმანეთში და აი მომავალ თაობებს შეუნახონ ის რაც ისტორიულად ჩვენ ქონდა, ეს ურთიერთობა ქონდა და აი ეს არსებობს გენეტიკურ მახსოვრებაში. და თუ გვაკვირდებიან, საინტერესო იქნება თქვენი გზავნილი აფხაზეთისადმი ჩვენი ტელევიზიის ეთერით. რას ეტყოდით დღეს სოხუმის დაცემის დღეს აფხაზებს? ხო, მე ვიტყოდი ალბათ რაც ახლა გავიმეორე, რაც თქვი უკვე რომ არის დროსა და სივრცეში წერტილი, არის ფორმულა რომელიც ჯერ ვერ მივაგენით, რომელიც აფხაზებსაც აწყობს და ქართველებსაც აწყობს და ამას უნდა
ძალიან მშვიდად, ძალიან სიკეთით, ყოველივე კარგის გახსენებით, თუმცა აუცილებლად ომის ანალიზით. ყველაფრის ანალიზი უნდა გაკეთდეს. რატომ დაიწყო, რა იყო, როგორი იყო ეგ ყველაფერი. ამ საუბრის გარეშე ის დიალოგი რაღაც სხვა თემებზე რო ვილაპარაკოთ, ნდობა ჩვენ შორის არ იქნება. და ამიტომ მთავარი არის იმ ნდობის აღდგენა და პოლიტიკური კალაპოტი უკვე თვითონ იპოვის თავის გზასა და თავის კვალს. და ეს გზა იქნება ის, რითაც მე დავასრულებ ჩვენს დღევანდელ რუბრიკას ამონარიდი წიგნიდან, რომელიც ნებისმიერ კითხველს ემოციური თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ძალიან რაღაც თვალსაზრისით დატვირთავს. ჩვენ სოხუმში მატარებლით გემითან თვითფრინავით დავბრუნდებით. იქნება დილან შუადღე, დღე ნათელი. ცა უღრუბლო. მატარებელი ფრთხილად გადაივლის ენგურის ხიდს, სიჩქარეს მოუმატებს და ზღვა ოჩამჩირესთან გამოჩდება. აგუძერასთან კი ლეკვივით გაგვიწვება გახარებული და ცელკი ბიჭივით აედევნება მატარებელს. ზღვაზე გამოჩნდება გედივით დიდი თეთრი გემი. ზღვა იქნება ერთდროულადაც მშვიდი, ნაზიც და სათნოც. შემოხვდებიან მეგობრები, მეზობლები, ნაცნობები, უცნობებიც კი. ჩვენ დაგხვდება ომამდელი სოხუმი და გკითხავს, როგორ გრძნობთ თავს. დიდებულად, დიდებულად. ჩვენ ხომ უკვე სახლში ვართ, სოხუმში ვართ. დღე იქნება ნათელი, ცა უღრუბლო. მე მინდა ყველა თქვენგანს ამგვარი დღე უსურო და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ სტუმარს, შესანიშნავ მწერალს ბატონ გურამოდიშარეს. დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. ყველაფრისთვის, მეგობრებო, ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით აფხაზეთში.